სოციალურ ქსელებში ისევ შოუბიზ ჯორბორბალ ატრიალებს და თავის მურევში არაერთ ცნობილ სახეს ითრევს. რამოდენიმე დღეა განხილვის თემა ქართველი მომღერალი ლელა წურწუმია. არტისტმა ცოტა ხნის წინ მოსკოვში ქართულ ებრაულ ქორწილში იმღერა და ქორწილს არ ეკითხავთ. მოსკოვში ორი ყველაზე გავლენიანი ბიზნესმენის, თეიმურაზ ხიხინაშვილის და გიორგი ელაშვილის შვილების ქორწილი გაიმართა. მილიონერი მამიკოების გზის გამგრძელებლებმა ქორწილი საგამოფენო ცენტრ მანეში გადაიხადეს. ცერემონიალს 2000-მდე სტუმარი დაესწრო. 21 წლის სასიძომ ისააკ ბენ ელიმ და ლიმორ ხიხინაშვილმა ქართულ ებრაული დიასპორის წარმომადგენლების თანდასწრებით იქორწინეს. რამოდენიმე მილიონი ევროს ღირებულების ქორწილი ფაბერჟეს გიგანტური კვერცხის ფორმის 300 კილოგრამიანი ტორტით დაწყებული, ელისააბის ოთკუწიურის საპატარძლო ლოკაბით დამთავრებული ყველაფერ ძვირად ღირებულს მოიცავდა. ქართულ ებრაული ოჯახების დღესასწაულზე ფილიპ კირკოროვი, გრეგორი ლეფსი, თამარ გვერდწითელი, დიანა ღურცკაია და ფრანგული კოლექტივი მულენ ჯუჟი გამოვიდნენ. აი საღამოს ტრიუმფატორი კი ჩვენი ლელა წურწუმია გახდა. ქართულმა შემსრულებელმა დარბაზში ოვაციები გამოიწვია. მიუხედავად იმისა, რომ ლელა საქართველოს საზღვრებს გარეთ ხშირად მღერის, მისი კრემლის გვერდით გამართულ ქორწილში გამოჩენა ბევრს არ მოსწონებია. მოკლედ, მილიონერების ქორწილზე და დახარჯულ თანხებზე ქსელში კიდევ კარგახანი ილაპარაკებენ.